მოგესალმებით ყველას. გამომიჩეკა, ციცილებმა დაიწყეს ჩეკვა. ეგე დაჩუნჩულობენ. ცოტა ღერღილი აქვთ, ცოტა გრანული აქვთ. და ძალიან ლამაზები არიან. შავები, თეთრები, ჯეროძლებს დადიან. კარგია ცხოველებთან, ფრინველებთან, ბუნებასთან, ზოგადად ჩეხევარი ძალიან კარგი რაღაცა. კარგია, როდესაც ამ ყველაფერს შემდეგ ჩვენი შვილები, შვილიშვილები ხედავენ, ეს არის შემდგომ მათთვის უკვე ინფორმაციის წყარო, რასაც აკეთებდნენ ჩვენი წინაპრები, იმას ვაკეთებ ჩვენ და ესე მოდის სულ. ჩუჩინე ჯუჯუნი, ჩუჩინე ჯუჯუნი, ჩუჩინე ჯუჯუნი, ჩუჩინე ჯე ქათამო ბავშვო, ერა ქათამო ბავშვო. ზოგადად როდესაც ქათამს კვერცხს და ულაგებთ გამოსაჩეკად, ის არ უნდა იყოს სველი. საბუდარიდან როდესაც აიღებ კვერცხს, ის კვერცხი უნდა იყოს მშრალი, წვიმიან დროს აღებული კვერცხი არ შეიძლება შეინახო, იმიტომ რომ იმას დაასველებენ. ანუ სველი არც გარეცხო არ შეიძლება კვერცხის, რომელსაც უდებ. და ზოგადად მე ტერიტორია რო არ მაქვს ხოლმე ბედიდი ხო? ახლა მეორე კრუხი დავაჯინე კიდევ და ცოტ-ცოტას უდებ ხოლმე კვერცხს. ხან 14-ს, ხან 16-ს, ხან 11-ს, რაღაცას. ბევრი საწავიყვანო არ მაქვს ბევრი, ამიტომ თან ისეც არ მინდა რომ ახალ-ახალი წიწილებიც და ახალ-ახალი ქათმებიც ყავდეს. რომ არ ვაძველებ 2 3 5 წელი ქათამს არ ვაჩერებ. აი ახლა ესენი ჩაენაცვლებიან 8 მყავს ძველი, ანუ 8 მყავს უკვე მეორე წელში გადავიდნენ დედლები, იმათ დავკლავ. ესენი ჩაენაცვლებიან მანამდე დარჩენილი, რომლებმაც კვერცხები დაიწყეს, ისინი იქნებიან და ასე განახლებებს გავაკეთებ. ერთი 30 წიწილას გამოვაჩეკინებ რამოდენიმე კრუხს და რომ კრუხობაც კაია მაგათთვის. ამიტომ ცოტ-ცოტას ვაჩეკინებ ხოლმე. ბევრი თვითონ ტერიტორია არ მაქვს, რომ ესენი რომ გაიზრდებიან საწავიყვან მერე. მედი ჩუჩინე, რა კარგები ხარ, კოთვერნევა. მედი. აო რაო გუგუნი, რაო ჩემი ჯუჯუნი გაი, ინკუბატორიდან გამოჩეკილი წიწილი და კრუხით გამოჩეკილი, რომ კრუხი რომ ასწავლის ჭამას და სულ სხვა გენეტიკა აქვს, აი სულ სხვანაირი
ძალა აქვთ რა აკროხის წიწილას და აკროხის მიერ გაზრდილს, ვიდრე რაც არ უნდა ინკუბატორში გაზარდო, რაც არ უნდა სულ რო რავი რაც გინდა ისაჭამო ხო და ჩვეულებრივ ქათამს, არა მარტო ღერღელი, სიმიდის ღერღელი და რაღაც ღერღელი აჭამონ, არაფერი განსაკუთრებული. მაინც ჩვეულებრივი წიწილა აჯობებს ძალით, გენეტიკით, ანუ იმ გარემო პირობების ადვილად შეგუებით, იმიტომ რომ ქათამი ასწავლის, დედა ასწავლის შვილს. როგორ უნდა გააკეთოს, რა უნდა გხნას, ჰე? ეს ახლა არის ერთი დღის წიწილი. უკვე მეორე დღე არის, ერთი 24 საათი გავიდა, გაშრა, გამოჩნდა და ეს არის უკვე მეორე დღე. გუშინ დაიწყეს, ახლა შიგნით არიან, არ დამითვლია და არც მაინტერესებს, იმიტომ რომ არიან, დავითვალე უკვე 9 თუ 10 იყვნენ, უკვე დაიწყა ჩეკვა გუშინიდან და ახლა ეს ყველაზე დიდია და რამოდენიმეა. იმათმა ჭამეს, სანამ კამერა მოვიტანე და ახლა ესენი ჩუჩნიან. ჭამეთ ჩემი ჩუნჩულიკები, ჩემი ვაჟკაცები, ბიჭო. ჭამე, ჯეჯუნი, ჭამე. ჭამე, ჩემი კუნკულები. ჭამე, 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 შეკათა მოვაოშო. ჭამე, რაო ჯუჯუნი. კარგია. როდესაც სახში ყავს ფრინველი, აი ციცილები ყავს, გოჭები ყავს, კურდღლები ყავს, რაღაცა სხვა სიტუაცია, ძროხა ყავს, ღორი ყავს, ხო? ძლიერია სოფელი და უკვე ძლიერი ხდება ოჯახი და მისი ოჯახიც ხო არის ქალაქში და მოუკითხავ, მიუკითხავ ახლა მე კვერცხი მაქვს ხოლმე, ხორცი მაქვს, ციცილა თუ ქათამია. ქალაქშიც ბავშვებს დიდებს პატარებს რომ უგზავნით, ხო? და უკვე ძალაა, ეს ძალა არის. დასაფასებელი არის სოფელი, დასაფასებელი და სერიოზული რეფორმები არის გასატარებელი, რომ განვითარდეს, წინ წავიდეს ჩვენი კულტურა. ციდი ახლა შეძვერი დედა შენთან, შეძვერი. კარგი დაგემშვიდობებით ამ კარგ ნოტზე ჩემ ძილებთან ერთად. აბა დროებით. მადლობა ყველას რომ იყავით ჩემ სარხზე და ხართ ჩემ სარხზე. ჩემთან ბევრს მოისმენთ, ფერმასთან დაკავშირებით, ჩერეულ მეურნეობასთან დაკავშირებით, კიდევ სხვა თემებზე, რავი. ძალიან ბევრი თემები მაინტერესებს მე თვითონ და ძალიან ბევრ თემებს ვეძიები. კარგით მეგობრებო, დაგემშვიდობებით თუ მოგეწონათ ვიდეო და ალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გაუზიარეთ მეგობრებს ჩვენი ჩემი ვიდეოები. დიდი მადლობა რომ ხართ ჩემთან, მადლობა ყველა ჩემს გამომწერს. დიდი მადლობა. კარგით, კარგად ბრძანდებოდეთ.